გამართა ჩვენი ელექტრიკოსების სერტიფიკატების გადაცემის ცერემონია. გადაამზადეთ 70 ელექტრიკოსი და დარჩენილი 30-ით მალე გადამზადდება. ჩემ აკადემიის ფარგლებში ყოველწლიურად მოხდება უკვე ყველა ელექტრიკოსის გადამზადება. ჩვენი თანამშრომლების უმეტესობამ 100 კულაზე ჩააბარა გამოცდა და მინდა ყველა მათგანს წარმატება უსურვა და რაც თავარია უსაფრთხო სამუშაო გარემო. ყოველთვის ამას ვცდილობ და ამას ვაკეთებთ, რომ ვიყოთ მშვიდად, ვიმუშაოთ უსაფრთხოდ, ერთმანეთს გაუბრწყინდეთ, გარშემოყოფებს გაუბრწყინდეთ და თავისთავად კიდევ ერთი პლუსი რაც არის, ის ჩვენი კვალიფიკაცია, რაც ჰქონდა თითოეულ მათგანს, უფრო მეტი და მეტი ცოდნა მიიღეს ამ გადამზადების კუთხით. და იმედი გვაქვს, რომ ისევ ხარდაჭერა იქნება და ისევ გვერდში დგომა იქნება ჩვენი კომპანიისგან, ჩვენი ხელმძღვანელობისგან და ამითი ჩვენც უფრო გავიზრდებით. ჩვენ გავიარეთ უსაფრთხოების წესები. მე უკვე დაჯერებული ვარ უკვე თავში, რომ ცოდნა ავიმაღლე, აუცილებელია ეს მუშა მოსამსახურეში, რომ მან კვალიფიკაციაც აიმაღლოს და უსაფრთხოებაც დაიცვას.